ლევან, შენ რას გაიხსენებ? შენ მაინც ზევით კი იყავი ის ოკეანე. ოკეი. ეხა ბოლო პერიოდში ძალიან დიდი ხანი გავატარეთ, ერთი წელი ფაქტიურად ერთად ვიყავით, რა და ძალიან ბევრი დაგვიგროვდა სცენაზეც მოსაგონარი და კულისებში რა, სუფრასთანაც. ერთხელ სუფრაზე გამახსენდათ, წავედით საკეიფოდ რაღაც რეპეტიციის მერე. ვკეიფობთ 4 კაცი. რაღაცა ვკეიფობთ, ლაპარაკობთ ესა. ესე გავიდა 1-2 საათი და დავრჩით 3. და ეს ტრისტანი როგორ გაქრა იქ ვერ მივხვდით იმ მომენტში. ვიფიქრეთ საპირფარეშოში გავიდან რამე. გავიდა 5 წუთი, 10 წუთი, 9 საათი და მოვიძიოთ ერთი ეს კაციო და თურმე წავიდა გვერდით საპირფარეშოში. იქვე ნახა თავისი ახლობლები, შევიდა იქ და იქ გააგზელა. რო უთხარი ტრისტა რა შევ ო მოგლედ ძალიან მაგარი იყო აი მასთან ყველანაირი ურთიერთობა არა აი ძველი მსახიობები რო იყო ეროსი კოტე მახარაძე აი ეგეთი ტიპი იყო იმაში ურთიერთობაში მე ვიღაც აი რამე პატარა გაუჭირდებოდა ახალგაზრდებს ნუ ჩვენ იმწუში გვერდში დაგიდგებოდა რა. კი ბატონო, კი ბატონო, პირადად სამას გამოცდილი. ძველი არტისტების ის ხონდა, იცი? ბატონურმა, ტექსტ გავდივართ ეხლა პრომეთეში, ბიჯაჭულში ხო ჰქონდა ტექსტები და სულ ეს დაზეპირ უზარმაზარი ტექსტები იყო, თან მითოლოგია, საშინელება რაღაცა და ოთახში შევიდოდი დასასვენებლად, შემოვიდოდი და ბატონი ტრისტანი გავიაროთ, კარგი. და მე სახლში რომ მიდიოდა, ეხლა რა თქმა უნდა არ მიწეს ამას კალბატონი ია არაჩვეულებ ბრივი მისი მეუღლე პრომეთეს მაგივრობას უწევდა მეუღლე და რეპლიკებს აძლევდა ის. ხონდა მოდიოდა მომზადებული რა, ისე იყო რომ ტექსტი იცოდა ყველაფერი, მაგრამ ბატონი რობერტი ცვლიდა ტექსტებს და იმას ხო დამახსოვრებული ქონდა იმ რეპლიკებს. ეხა გავდივართ უკვე რეპეტიციას რა და მე ის რაღაცას მეუბნება და ბატონმა რობერტმა იქვე შემიცვალა ტექსტი რაღაცა და სხვა უნდა ვთქვა ეხა მე რაღაც მომენტებში. ხო, ხო. მოყვება ტრისანთან თავდაჯერებულია რა და ისე უბერავს როგორც შევია და რაღაცა თქვა და მე ვუთხარი რაღაცა და აქვს პაუზა. იქიდან ის აყვირდა რატო გაჩუმდი. იქ ხელი ამოძრავე მე ხალხი. ჩუბილავ ხო? რატო აყვირდიო? იქიდან ის აყვირდა ხო და. ესე რატო არეუბნები არაფერსო და. კაცო, არ მეუბნებოდა ია აქ ასე. ია არ მეუბნებოდა. ხო, ხო, მაგარია. არის ბოდიში ბატონო. ერთხელ მოვიდა თეატრში და დავი ვიყავით იქ ბიჭები არ მახსოვს ვინ და რაღაცა ცოტა ნაბახუსევის სახე აქვს რა და რა ვახარ მე უთხარი ტრისტან ჯიგარო გენაცვალე შენა და ო რა ვიქნები ჯო გუში გავათენე დღამე გესმის მილიონერი ძმაკაცები იყვნენ ჩემი ყველანი იმას 10 მილიონი აქვს იმას 7 მილიონი აქვს 100 მკოცნე სიგარეტი ხორა გაქვს მაბაძევინი მე მაგას მიიო. ო, იჩერჩეთ, იჩერჩეთ და. მე მუშიკი ვიქეიფე ტოლსტოისთან ტრიპოსკისთან გაჩვენე. ბატონი ტრისტანი ამბავს რომ მოიტანდა თეატრში იყო საოცრება, რა, მზათიხავით სულ. და სკოლის პერიოდში ხო ბატონი ტრისტანის ფრაზებით საუბრობდით სულ ბავშვობიდან ბატონი ტრისტანის ფილმებზე ვართ გაზრდილები და განსაკუთრებულად სკოლის პერიოდში ბიჭებს გვიყვარდა კურდი ბახა ბახა გაგიგია ბიჭო. ხო და ეს გიყვარდა ეს მომენტი და მაინც ისეთ ასაკში ვიყავით. არის გუში რა მოხდა? უბანში ვარ იქ სახლში ჩამოსული ქვევით ეზოში და ორი ბიჭი მოდის იქე და სხვა უბნიდან ასე ბენდენებს ატრიალებენ და გადაიკიდეს ასე კისერზე და ტრისტო ძმაო აი აქო ხედავ თუ სამსართულიანი ბაითი გაქვსო რა პირველ სართულზე მაღაზიაო მესამე სართულზე ნომრები გაქვსო და საშუალოდ ახა შემოდისო რა და კაროჯი მაყუთი უნდა გამოხვიდეო რა წილიო ჩვენთანო რა თორე ეხა ზემოთ უფროსებს თუ შევატყობინეთო ხო ძვირი დაგიჯდებაო და ჩვენთან უნდა გამოხვიდე წილიო რა მე რა უთხარი ძი 9 ქურდი მაგ ნათამაშები მე უთხარი გადით ახლა საიდანაც მოხვიდი თუ არა ამ ბეჭდი ახერ ზღურებ რო გაკრა ლაგები მე უთხარი შულელები არის ეს ძე დაგივა